ჯილი, იგივე ბრენდი Farizon. ეს ბრენდი უკვე ძალიან ხშირად შეიძლება ნახოთ უკვე ექსპორტზე, ბევრგან არის უკვე. აი ესეთია, ამას არა აქვს დიდი მონიტორი, მაგრამ ესეც ახალი მოდელია 2025 წლის. სრულიად ელექტრო, 315 აქვს დაწერილი ქარხნიდან, რო გადის, გვერდითი კარებები აქვს, რეალურად კი დადის 260 სავარაუდოდ, 260. აი იქედანაც შევხედოთ. ყველაფერი არის გაკეთებული, აქ აბივკა შეიძლება უკვე ზაკაზად, თუ საჭიროა შეკვეთა, თუ საჭიროა უფრო სქელი იყოს ან რაღაცა უფრო თბილი იყოს, აბივკა შეიძლება დამატებით შევუკვეთოთ. ეს არის სტანდარტი, აი ესეთი კარკასი. აი აქ შეიძლება შუქზე უფრო დახედოთ, აი ესეთი კარკასია სტანდარტული. ამის ფასი ხორგვაზე იქნება სავარაუდოდ 19,500. ამასაც აქვს სხვადასხვა კომპლექტაციები. ნუ პლუს მინუს 19,500, ეს არის ახალი მოდელი. 315 კილომეტრი ერთი დატენვით, 19,500 სავარაუდო ფასი, გააჩნია რა კომპლექტაცია, შეიძლება ისეთი კომპლექტაცია იყოს, სადაც აქვს მარტო ნელი დატენვა, როგორც ამას. და შეიძლება იყოს, სადაც ნელი და სწრაფი ერთად არის. ასე რომ შეხედეთ. ახალი მოდელია. არაფერი განსაკუთრებული ტექნოლოგიები მაგას არა აქვს, მაგრამ ეს არის საკომერციო ასეთი ავტომობილი, პირდაპირ მუშა კომერციული მინი ვანი ასეთი. თუ დაგაინტერესებთ, ეს არის Farizon, მე ვარ ალექს, ავტომობილები ჩინეთიდან. დროებით ჩვენი მომხმარებელი უკვე ვისაც ესენი ძალიან აინტერესებს, ზუსტად თქვენთვის მაგას ვაკეთებ. ვიცი უკვე ბევრი ხანი დამელოდეთ, არ მქონდა დრო, მაგრამ აი ესენი ეხლა უკვე იქნება უფრო მეტ განხილვაში და დავიწყოთ თანამშრომლობა. დროებით.